კაცობრიობისთვის ფუტკარი უხსოვარი დროიდანაა ცნობილი. ადამიანისა და ფუტკრის ურთიერთობა ათასწლეულების განმავლობაში ვითარდებოდა. უკვე საყოველთაოდ ცნობილია, რომ საკვებისა და თაფლის გამოყენება ადამიანმა ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო. ესპანეთში აღმოჩენილ ობობას გამოქვაბულში აღბეჭდილია ფუტკარზე მონადირის ფრესკა, რომელიც მეცნიერთა აზრით პალეოლითის ეპოქაშია შესრულებული. დიდ ინტერესს იმსახურებს ის ფაქტი, რომ ფუტკრის გამოსახულება უძველესი დროიდან გამოიყენებოდა გერბებზე, მონეტებსა და სამკაულებზე. ცნობილია ალექსანდრე მაკედონელის ვერცხლის მონეტა, სადაც ტახტზე მჯდომი ზევსის გვერდით ფუტკარია ასახული. ისტორიული წყაროების შესაბამისად ფუტკრის მოშენებას ადამიანები ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-5 საუკუნიდან ახდენდნენ. მაგალითად, არისტოტელეს ნაშრომებში დეტალურადაა აღწერილი ფუტკრის ცხოვრება, მისი განვითარება და მოვლა. ასევე ჰომეროსის, ჰესიოდეს და სხვა ძველი ბერძენი მწერლების თხზულებებში შეგვიძლია ამოვიკითხოთ მინიშნებები, რომ ისინი ყოველდღიურ ცხოვრებაში იყენებდნენ თაფლსა და ცვილს. რომაელები ახდენდნენ ფუტკრის მოშენებას წნელისგან მოწნულ და თიხით გალესილ ან ფიცრისაგან დამზადებულ სკეპში. საქართველოში ფუტკარზე ნადირობა შემდგომში კი მეფუტკრეობა უხსოვარი დროიდანაა ცნობილი. ამაზე მეტყველებს მრავალი ისტორიული წყარო და ეთნოგრაფიული მასალა. ახლოსაა შემორჩენილი იმ ადგილების სახელწოდებები, სადაც ძველთაგანვე ყოფილა გავრცელებული ფუტკარი, რომელსაც ნადირობდა მოსახლეობა. ასეთია კახეთში თაფლია კლდე, ხევსურეთში შავარდნის კლდე, ქუთაისთან სათაფლია, ლანჩხუთში სათაფლო კლდე. ქართულ ხალხს უყვარდა ფუტკარი, როგორც ღვთაებრივი მწერი და მას როგორც საოჯახო ისე სამრეწველო მნიშვნელობა ჰქონდა. მეფუტკრეობა აკმაყოფილებდა არამარტო ქვეყნის შიდა მოთხოვნებს, არამედ ქართული თაფლი სხვა პროდუქტებთან ერთად სავაჭროდ სხვა ქვეყნებშიც გაჰქონდათ. ქართველი ხალხის სამეურნეო ყოფაში შინაური მეფუტკრეობის არსებობის შესახებ ადრინდელი უტყუარი ცნობა ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნეს მიეკუთვნება. საქართველოს დალაშქვრისას დამარცხებული და აფხაზეთიდან გაქცეული ბიზანტიის მთავარსარდალი და ისტორიკოსი ქსენოფონტე თავის ანაბასისში წერდა, რომ კოლხეთში ბევრი ფუტკარი იყო. თაფლით დამთვრალი ჯარისკაცები ფეხზე ვეღარ დგებოდნენ. ისინი გრძნობაზე მხოლოდ 2-3 დღის შემდეგ მოდიოდნენ, რაც იმის დამადასტურებელია, რომ უკვე იმ ეპოქაში შინაური მეფუტკრეობა ძლავრად იყო განვითარებული. აქაური თაფლის მათრობელა თვისებების შესახებ პლინიუსიც აღნიშნავდა. ჭანების შესახებ იგი წერდა, რომ მათ თაფლს მათრობელა თვისებები აქვს, რასაც იგი იელის ყვავილს მიაწერს. ამიტომაც მიუთითებს, რომ ეს ტომი რომაელებს ხარკს ცვილის სახით უხდის. მაგრამ თაფლით ვაჭრობას არ აწარმოებენ მისი დამღუპველი თვისებების გამო. ბერძენი გეოგრაფი სტრაბონი კოლხეთის თაფლზე წერს: ქვეყანა კარგია და ნაყოფიც არაჩვეულებრივი აქვს გარდა თაფლისა, რომელსაც ჩვეულებრივ მწარე გემო აქვს. აგრეთვე იმ ეპოქის აღწერილობაში აღნიშნავდნენ, რომ კოლხებს სამხედრო ეშმაკობაც გააჩნდათ. პომპეოსის შემოსევის დროს კოლხებს გზაზე, სადაც ჯარს უნდა გაელო, მათრობელა თაფლით სავშე ჯამები დაუდგამთ. რომაელი ჯარისკაცები თაფლის ჭამით გაბროებულან, რის შედეგად კოლხებს ადვილად დაუმარცხებიათ ისინი. ასეთია ისტორია და ლეგენდები. რეალურად კი ქართული ფუტკრის შესწავლა 18 საუკუნიდან დაიწყო. ის რუხი ქართული ფუტკარიც მრავალ გეოგრაფიულ პოპულაციას მოიცავს: მეგრულს, აფხაზურს, გურულს, ქართულსა და სხვას. ქართული ფუტკარი უნიკალურია. ბუნებით მომადლებული სასარგებლო ნიშანთვისებების გამო მსოფლიო მის არაერთხელ საუკეთესოდ აღიარა და 3 ოქროს მედალიც კი მიენიჭა. სამწუხარო დღეს უკვე წმინდა რუხი ქართული ფუტკარი სუფთა სახით მხოლოდ საქართველოს მთიან ზონაში შემოინახა. სხვა რეგიონებში სულ უფრო ხშირად რუხ შეფერილობასთან ერთად ყვითელი შეფერილობის ფუტკარიც გვხვდება და ამის გამო ქართული ფუტკრის ჯიშობრივი სიწმინდე ქვეყნისა და ერის ზრუნვის საგანს უნდა წარმოადგენდეს. მეფუტკრეობის პროდუქციის წარმოება, მისი ორგანიზაცია და ტექნოლოგია მეცნიერების და ცოდნის საგანია და ხელისუფლება უნდა უწყობდეს ხელს მათ განვითარებას და გავრცელებას. მოსახლეობის ნაწილში ფუტკარი და მეფუტკრეობა მხოლოდ თაფლთან არის ასოცირებული. იმავდროულად ცნობილია, რომ ფუტკარი 6 სახის ეკოლოგიურად სუფთა ნატურალურ პროდუქტს იძლევა: უშუალოდ თაფლს, დიდგელს, ცვილს, ყვავილის მტვერს, ჭეოს, ფუტკრის სადედერ ძეს და ფუტკრის შხამს, რომელთაგან თაფლი, დიდგელი და ყვავილის მტვერი მიიღება ფუტკრის ორგანიზმში ბუნებაში არსებული მცენარეული ნივთიერებების გადამუშავების შედეგად, ხოლო ფუტკრის სადედერძე, ცვილი და ფუტკრის შხამი თვით ფუტკრის ორგანიზმში გამომუშავებული სეკრეტორული პროდუქტებია.